მოგესალმებით ყველას. გადავიდეთ მე-20 თავზე. წიგნიდან Grammaire en dialogue niveau intermédiaire. დღევანდელი გაკვეთილის თემა არის le subjonctif présent. Construction. ანუ დღეს ვისწავლით კავშირებითი ფორმა, აწმყო და მისი წარმოება. დავიწყოთ დიალოგის კითხვით. Il faut que je fasse en régime. საჭიროა რომ დიეტაზე ვიყო? Lydie ambops. Alors docteur, qu'est-ce que vous en pensez? აბა ექიმო, რას ფიქრობთ ამაზე? Docteur Rousseau. ექიმი პასუხობს. Il n'y a rien de grave. არაფერი სერიოზული არ არის. Mais il faut que vous perdiez du poids. მაგრამ თქვენ უნდა დაიკლოთ წონა. Il faut que vous fassiez du sport. უნდა დაკავდეთ სპორტით. Que vous preniez soin de vous. და თქვენ უნდა თქვენს თავზე იზრუნოთ. Lydie. Facile à dire. თქმა მარტივია. Il faut que je m'occupe des gosses. Que je fasse la cuisine. Les courses. მე უნდა დავკავდე ბავშვებით. წინა თავებში ვნახეთ, რომ gos ნიშნავს ერთ-ერთი ფორმა არის ბავშვების გამოხატველი სიტყვა. Que je fasse la cuisine. ანუ საჭიროა რომ მე მოვამზადო კერძები. Les courses საყიდლებზე ვიარო. ყველაფერი, ანუ je faire la cuisine, faire les courses, ყველგან გამოიყენება დამხმარე ზმნა კეთება. Faire. Et en plus, je travaille. და გარდა ამ ყველაფრისა, მე თან ვმუშაობ. Et votre mari, ce serait bien qu'il vous aide un peu, non? და თქვენი მეუღლე, ცოტა რომ დაგხმარებოდათ, ცუდი არ იქნებოდა, არა? Oui, bien sûr. Bon, alors, parlons de mon régime. კი, რა თქმა უნდა. კარგი, მაშინ ვისაუბროთ ჩემს დიეტაზე. Si je comprends bien, tout სწორად მესმის, il faut que je me prive de tout. ანუ თუ სწორად მესმის, ყველაფერზე უარი უნდა ვთქვა. Mais non, pas du tout. არა, რა თქმა უნდა, სულაც არა. Ce n'est pas la peine que vous arrêtiez de manger tout ce que vous aimez. ეს არ არის აუცილებელი, რომ ყველაფერზე უარი თქვათ, ის ჭამოთ, ყველაფერზე უარი თქვათ იმის ჭამაზე, რაც გიყვართ. Il serait plus efficace que vous fassiez un régime doux, agréable, mais à long terme. უფრო უკეთესი იქნება, რომ თქვენ იყოთ დიეტაზე, მაგრამ რომელიც იქნება არ მკაცრი, სასიამოვნო იქნება და გასტანს დიდხანს. Lydie. Et qu'est-ce qu'il faut que je supprime alors? ანუ რაზე უნდა ვთქვა უარი, ესე იგი? Docteur Rousseau. Évidemment, ce serait mieux que vous évitiez les repas trop lourds, trop sucrés. ცხადია, უკეთესია რომ თქვენ თავიდან აიცილოთ ისეთი კერძები, რომლებიც არის მძიმე ან ძალიან ტკბილი. Vous aimez les herbes, les épices, l'huile d'olive? გიყვართ მწვანილი სანელებლები, ზეთისხილის ზეთი. უფრო სწორად ზეითუნის ზეთი. Oui, qui? Docteur Rousseau. Eh bien, ce serait bien que vous appreniez à cuisiner léger. ძალიან კარგი. საჭიროა რომ ისწავლოთ მომზადება მსუბუქად. Du poisson, თევზი, de la viande blanche, თეთრი ხორცი, avec des bonnes herbes, des épices. ქორფა მწვანილით, სანელებლებით. Lydie, ça va être difficile. Je suis habituée à cuisiner au beurre et à la crème fraîche. ძალიან რთული იქნება. მე ჩვევად მაქვს რომ კერძები მოვამზადო კარაქში, ასევე
ნაღებით კრემი, უფრო სწორედ crème fraîche არის არაჟანი. Je suis de Normandie moi. მე ვარ ნორმანდიიდან. აღსანიშნავია, რომ საფრანგეთი იყოფა ორ ნაწილად, ჩრდილოეთი და სამხრეთი. მთელი ჩრდილოეთ საფრანგეთი კერძებს ამზადებს კარაქში და სამხრეთ საფრანგეთი ზეითუნის ზეთში. Docteur Rousseau, c'est normal que vous trouviez ça un peu difficile au début, mais ça vaut la peine que vous fassiez un petit effort. Normalurია, რომ თავიდან ეს რთულად გეჩვენებათ, მაგრამ ça vaut la peine ნიშნავს ეს ამად ღირს, რომ თქვენ faire un effort არის ცადოთ, ანუ როდესაც რაიმეს მისაღწევად ძალისხმევას არ იშურებ. ანუ des efforts არის ძალისხმევა. Un petit effort, სულ პატარა ძალისხმევა, c'est que je suis gourmande et ma famille aussi. ის არის რომ მე მიყვარს ჭამა და ჩემს ოჯახსაც. Oui, je sais, ça se voit. Docteur ანუ ექიმი რუსო ეუბნება, კი ვიცი, ვხედავ. Chance. Le mieux serait que vous achetiez un livre de cuisine légère ou que vous cherchiez sur internet. საუკეთესო გამოსავალი იქნებოდა რომ გეყიდათ სუბუქი კერძებისთვის სამზარეულოს ანუ რეცეპტების წიგნი და ანდაც მოიძიოთ ინტერნეტში ესეთი რეცეპტები. Il y a d'excellentes recettes, vous savez. ძალიან კარგი რეცეპტები არის, იცით. Ça m'étonnerait que vous ne puissiez pas devenir un vrai cordon bleu. გამიკვირდება რომ არ გახდეთ ძალიან კარგი მძარეული. მგონი ამას ამბობს. Bon, je vais essayer. Lydia ambops. Კარგი, შევეცდები. Docteur Rousseau. De toute façon, vous n'avez pas le choix. რაც არ უნდა იყოს, არჩევანი არ გაქვთ. Si vous voulez rester en bonne santé et vivre longtemps, თუ გინდათ რომ შეინარჩუნოთ კარგი ჯანმრთელობა და იცხოვროთ დიდ ხანს, il faut que vous perdiez au moins 10 kilos. 10 კილო მაინც უნდა დაიკლოთ. En plus, votre entourage sera content que vous vous sentiez mieux. თქვენ გარშემომყოფებიც კმაყოფილნი იქნებიან, როდესაც თქვენს თავს უკეთ იგრძნობთ. Vous allez voir, vous allez rajeunir de 10 ans. ნახავთ რომ 10 წლით გაახალგაზრდავდებით. კარგი. გადავიდეთ გრამატიკულ ნაწილზე. Verbe régulier. ანუ რეგულარული წესიერი ზმნები. Même construction que le présent de l'indicatif, sauf pour les formes nous et vous. ესე იგი. სანამ უშუალოდ გადავალთ სუბჟუნქტივზე და ვნახავთ როგორ ხდება ამ ზმნის ამ ფორმის უღლება, მანამდე მნიშვნელოვანია რომ გავიგოთ რა არის ეს კავშირებითი ფორმა და რას ემსახურება. ესე იგი, ეს ფორმა ემსახურება იმას, რომ ანუ ზოგიერთი ფრაზა დავაკავშიროთ მიზეზ-შედეგობრივ კავშირი. მაგალითად, ისეთ დროს გამოიყენება, როდესაც ვამბობთ საჭიროა რომ, ისურვებდით რომ და ასე შემდეგ. გაითად, საჭიროა რომ მე წავიდე. ანუ რომ წავიდე, რომ მოვიდე, რომ ვიყიდო, რომ ვისწავლო, რომ ავიღო. ძირითადად სუბჟუნქტივს წინ აქვს il faut, ანუ საჭიროა. Il faut que j'apprenne le français. საჭიროა რომ ვისწავლო ფრანგული ენა. ახლა ვნახოთ და სუბჟუნქტივს ძირითადად ზმნას წინ უწერია სიტყვა que, ანუ რა. მაგრამ ქართულში ვთარგმნით რომ. ნახეთ, როგორი იუღლება
ჩვეულებრივი ზმნები, რომლებიც არიან წესიერი ზმნები. მაგალითად, trouver, რაც ნიშნავს პოვნას. მხოლობითი რიცხვის პირველი, მეორე და მესამე პირში ზუსტად ისეთივეა, როგორც présent-ში, ანუ აწმყო დროში. Que je trouve, que tu trouves, qu'il, elle, on trouve. მაგალითად, il faut qu'il trouve un appartement. საჭიროა რომ მან იპოვოს ბინა. რაც შეეხება მრავლობითი რიცხვის პირველ და მეორე პირს, აქ არ ემთხვევა présence, ანუ აწმყო დროს და არის შემდეგნაირად. Nous trouvions. Il faut que nous trouvions. საჭიროა რომ ჩვენ ვიპოვოთ. Il faut que vous trouviez. რომ თქვენ იპოვოთ. და მხოლობით ესა მრავლობითი რიცხვის მესამე პირი, ანუ il, elle, აქაც ემთხვევა présence და არის trouve, ENT ბოლოში. დავიმახსოვროთ, რომ ეს წესი შეეხება წესიერ ზმნებს. Verbe irrégulier. უწესო ზმნები. არაწესიერი. არ ვიცი უწესო თუ არაწესიერი. ყოველ შემთხვევაში, რომელიც გადახრილია ნორმიდან. Certains verbes ont un radical irrégulier, mais les mêmes terminaisons que les verbes réguliers. ესე იგი, იმას გვავნებიან, რომ ზოგიერთ ზმნას აქვს, ანუ ფუძე არაწესიერი, მაგრამ დაბოლოებები არის წესიერი. მაგალითად, faire. Faire ნიშნავს კეთება. Il faut, ესე ვიტყვი, საჭიროა რომ, il faut que je fasse. ნახეთ, F-A-S-S-E. E-თი მთავრდება, რომელიც არის მუქად დაწერილი, იმიტომ რომ ეგ არის დასასრული. Il faut que je fasse. საჭიროა რომ გავაკეთო. Que tu fasses. რომ შენ გააკეთო. Qu'il, elle, on fasse. საჭიროა რომ მათ უბრალოდ რომ მათ გააკეთონ. საჭიროას მევამატებ, იმიტომ რომ ესე უფრო მარტივია, რომ მიხვდეთ რაში ვიყენებთ ამ კავშირებით ფორმას. Que nous fassions. Il faut que nous fassions. Il faut que nous fassions du sport. საჭიროა რომ ჩვენ დავუკავდეთ სპორტით. Il faut que vous fassiez. Il faut que vous fassiez des courses. საჭიროა რომ საყიდლებზე წახვიდეთ. Que il faut qu'il, elle fasse. Il faut qu'elle fasse leur devoir. საჭიროა რომ მათ შეასრულონ დავალებები. შემდეგ, ანუ ეს ერთ-ერთი მაგალითია, დაბოლოებები იგივენაირია, უბრალოდ უნდა ვნახოთ, როგორ არის ეს ძირი, ანუ მაგალითად pouvoir არის შეძლება და უნდა დავიმახსოვროთ, რომ იქნება puisse, que je puisse, que tu puisses, qu'il puisse, que nous puissions, que vous puissiez, qu'il, elle puisse. შემდეგ არის mettre, que je mette. Il faut que je mette plus d'efforts. საჭიროა რომ მეტი ძალისხმევა გამოვიჩინო. Lire. Il faut que je lise plus. საჭიროა რომ მე უფრო მეტი წავიკითხო. Dire. თქმა. Il faut que je te dise quelque chose. საჭიროა რომ მე შენ რაღაც გითხრა. Finir. დასრულება. Il faut que je finisse cette vidéo bientôt. საჭიროა რომ მე ეს ვიდეო მალე დავასრულო. Écrire. Que j'écrive. Il faut que j'écrive une lettre à mon papy. საჭირო რომ წერილი მიწერო ჩემს ბაბუას. Savoir. Que je sache. რომ მე ვიცოდე. Il faut que je sache quand tu rentres. საჭიროა რომ ვიცოდე როდის ბრუნდები. Dormir. ძილი. Il faut que je dorme au moins 8 heures par nuit. საჭირო რომ 8 საათი მაინც მეძინოს ღამით. Attendre. მოცდა. Il faut que j'attende. Il faut que j'attende encore 3 mois.
კიდევ 3 თვე უნდა მოვიცადო. Partir. წასვლა. Il faut que je parte dans 10 minutes. 10 წუთში უნდა წავიდე. საჭიროა აუცილებლად რომ 10 წუთში წავიდე. Connaître. ცოდნა. Il faut que je connaisse les règles de la langue française. საჭიროა რომ ვიცოდე ფრანგული ენის წესები. Entendre. გაგონება. Il faut que j'entende ce que disent attendez, მოიცადეთ. Il faut que j'entende si mon téléphone sonne. საჭიროა რომ გავიგონო თუ ჩემი ტელეფონი რეკავს. Sortir, გასვლა. Il faut que je sorte, j'ai très chaud ici. ძალიან ცხელა აქვს, საჭიროა რომ მე გარეთ გავიდე. ანუ მიხვდით დაახლოებით რა კონტექსტში გამოიყენება? ანუ როდესაც ვამბობთ საჭიროა რომ ეს ვქნათ, საჭიროა რომ ის ვქნათ, მინდა მაგალითად მსურს რომ ეს მოხდეს, je veux que je puisse aller plus loin. ანუ მოკლედ ისეთ ზნებზეა საუბარი, რომლებიც ჯერ არ მომხდარა, მაგრამ საჭიროა რომ მოხდეს. შემდეგ რა ხდება? Verbe à deux radicaux. ანუ ზოგიერთ ზმნას, როდესაც ვაკეთებთ subjonctifs, მას აქვს ორნაირი ძირი. იცვლება, გააჩნია რიცხვსა და პირს. მაგალითად, prendre. Prendre ნიშნავს აღება. თუ ვამბობთ პირველ პირს, მხოლობითში, მეორე პირს, მესამე პირს და მეორე პირს, მაგრამ მრავლობითში არის მხოლოდ უпростоრად არის ორი ენი, მაგრამ როდესაც არის პირველი პირი და მესამე პირი მრავლობით რიცხვში, ამ შემთხვევაში უпростоრად პირველი და მეორე პირი მრავლობითში, ამ შემთხვევაში არის მხოლოდ ერთი ენი. ნახეთ? Il faut que je prenne. Tu prennes, ils prennent, nous prenions, vous preniez, ils prennent. ანუ განსხვავებულია. Venir, მოსვლა. აქაც ნახეთ, ზოგან არის ერთი ენი, ზოგან არის ორი ენი. თუ დავკვირდებით, ერთი ენი არის მხოლოდ მრავლობითი რიცხვის პირველ და მეორე პირებში. Je vienne, tu viennes, ils viennent, que nous venions, que vous veniez, qu'ils viennent. Boire. Boire არის sma. Que je boive, que tu boives, qu'ils boivent. Il faut que je boive de l'eau. საჭიროა რომ დავლიო წყალი, საჭიროა რომ დალიო, საჭიროა რომ მან დალიოს, მაგრამ il faut que nous buvions. საჭიროა რომ ჩვენ დავლიოთ de l'eau, წყალი. ანუ ნახეთ, boive, buvions. შეიცვალა ძირი. Que vous buviez. რომ თქვენ დალიოთ. Qu'ils boivent. რომ მათ დალიონ. აქაც კიდევ შეიცვალა თავიდან. და ბოლოს, aller. aller არის წასვლა, როგორც ვიცით. Que j'aille. Il faut que j'aille. საჭირო რომ წავიდე. Que tu ailles. Qu'il aille. შემდეგ, როდესაც გადავდივართ მრავლობით რიცხვში და ვუყურებთ პირველ პირს, არის il faut que nous allions. ანუ ნახეთ, იქ იყო A-I-L-L და აქ IASO გაქრა. Il faut que vous alliez და შემდეგ ისევ თავიდან გამოჩნდა IASO, il faut qu'il aille. მოკლედ ეს დავიმახსოვროთ, იმიტომ რომ არის ზოგიერთი ზმნა, რომელიც წესებს არ ემორჩილება, ამიტომ არის არაწესიერი და ამიტომ ერთ-ერთი გამოსავალი, რომ ეს ვისწავლოთ, არის დაზეპირება და გავარჯიშება, ბევრჯერ მეცადინეობა. Être et avoir. ყოფნა და ქონაყოლა. ნახოთ, როგორ არის ეს ზმნები. ესენიც ძალიან განსაკუთრებულია და არ არის ნორმალური. Être. საჭიროა რომ მაგალითად ვიყო. ვიყო ხვალ დილი 9 საათზე მატარებლის სადგურზე. Il faut que je sois à 9h à la gare. საჭიროა რომ მე ვიყო. Que je sois. Normalement, ხომ არის je suis, მე ვარ.
მაგრამ მე რომ ვიყო, que je sois, que tu sois, qu'on soit, შემდეგ მხოლობითში არის soit და შემდეგ iasо, შემდეგ უკვე გამოდის y. Nous soyons, vous soyez და მრავლობითი რიცხვის მესამე პირში ისევ y-ს ანაცვლებს iasо და il faut qu'il, elle soit. შემდეგ avoir, ანუ ქონა ყოლა. Il faut que j'ai. საჭიროა რომ მე მქონდეს. Que tu aies, რომ შენ მქონდეს. Qu'il, elle, on, et, მათ მქონდეთ. შემდეგ ეს გავს être-ს, იმიტომ რომ აქაც iasо-ს ანაცვლებს y. Il faut que nous ayons. Il faut que vous ayez. Il faut qu'il, elle, ait. როგორც ხედავთ, მხოლობითი რიცხვის და მრავლობითი რიცხვის მესამე პირი ძირითადად ემთხვევა ერთმანეთს, გამონაკლისი გვაქვს ხოლმე ხშირად, სადაც ძირი იცვლება მრავლობითი რიცხვის პირველი და მეორე პირები. ლურჯ ჩარჩოში წერია, რომ ყველანაირი წარმოითქმის ერთნაირად IE, IES, AIT, IENT. E. C'est, ეს არის ce soit, რომ ეს იყოს, il y a არის qu'il y ait იყოს. Il y a მაგალითად, il y a deux garçons, არის ორი ბიჭი. Il faut qu'il y ait deux garçons à la place de deux filles. მაგალითად უნდა იყოს ორი ბიჭი, ორი გოგონას მაგივრად, ვთქვათ რაღაც ზეიმზე. ასე და ამგვარად. მოკლედ, წარმოება მგონი ვისწავლეთ, რთული არ არის. ყველაზე რთული სუბჟანქტივში, ჩემი პირადი აზრით არის გავაანალიზოთ, როგორ რა კონტექსტში ვიყენებთ და მივეჩვიოთ, რომ ეს გახდეს ჩვენთვის ბუნებრივი, იმიტომ რომ ზოგჯერ ტენდენცია გვაქვს, რომ არ გამოვიყენოთ. შემდეგ, გადავიდეთ უკვე სავარჯიშოებზე. მოცემული გვაქვს პირველ სავარჯიშოში ზმნები, პრეზენტში, ანუ აწმყო დროში და ჩვენ უნდა ჩავსვათ ზმნები სუბჟანქტივ ფორმაში. მეორე სავარჯიშოში ასე წერია, მე უნდა წავიდე და ეს ზმნა devoir უნდა ჩავენაცვლოთ სუბჟანქტივით. მაგალითად, je dois partir, მე უნდა გავემგზავრო და il faut que je parte. საჭიროა რომ მე წავიდე. შემდეგ მესამე სავარჯიშოში ასევე ჩხილებში ჩასმული ზმნები უნდა ვაუღლოთ სუბჟანქტივ ფორმაში. ძირითადად ყველა სიტყვა ნაცნობია. terminer არის დასრულება, commencer არის დაწყება, TGV ვიცით არის სწრაფმავალი მატარებელი და quelques mails ბოლოში არის რამოდენიმე იმეილი. მეოთხე სავარჯიშოში უნდა შევცვალოთ ფრაზა მაგალითის მიხედვით. Il ne prend pas le train, c'est bizarre. ის არ ჯდება მატარებლით, არ მგზავრობს მატარებლით, ეს უცნაურია. C'est bizarre qu'il ne prenne pas le train. უცნაურია რომ ის არ მგზავრობს მატარებლით. ანუ ეს სავარჯიშო ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ფრაზები რითაც იწყება, დაგვეხმარება გავიგოთ რა დროს ვიყენებთ სუბჟანქტივს. ნახეთ, როდესაც ფრაზა იწყება il faut que je sache და შემდეგ c'est étonnant que გასაოცარია რომ c'est étonnant qu'elle sache autant. გასაოცარია რომ მან იცის ამდენი. C'est normal que ეს ნორმალურია რომ c'est normal que tu arrives à l'heure. ნორმალურია რომ დროულად მოდიხარ. C'est bien que კარგია რომ c'est bien que tu connaisses Mariam. კარგია რომ შენ იცნობ მარიამს. Ça m'étonne que მე მაოცებს ეს. Ça m'étonne que tu fasses aussi peu de sport. მაოცებს რომ ასეთ ცოტა დროს უთმობ სპორტს. C'est ennuyeux que ეს მოსაწყენია. C'est dommage que ეს საწყენია, დასანანია და c'est bizarre que უცნაურია რომ.
ანუ ყველა ეს ფრაზა ამოწერეთ და იმახსოვრეთ და იცოდეთ რომ ეს არის ასეთი რომ და ამის შემდეგ ზმნა იქნება აუცილებლად სუბჟუნქტივ ფორმაში. წარმატებები ყველა შევხვდებით მალე.